გადაცემის სტუმარია სამართლიანი არჩევნების ექსპერტი გიორგი მონიევა. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. Მოგესალმებით, მადლობა. გიორგი, როგორც ვიცით, შუალედური არჩევნები რა ჩატარდა ჩვენს ქვეყანაში და ამასთან დაკავშირებით CSKO-ში დროებით წევრების დანიშნვა ხდება. Რა არის ეს და რა პროცედურები არის, რომ განმარტოთ თუ შეიძლება? Diac, როგორც მოიხსენება, შუალედური და რიგგარეშე არჩევნები ტარდება. Შესაბამისად, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გამოაცხადა კონკურსი საოლქო საარჩევნო კომისიის დროებითი წევრების შესარჩევად. Კონკურსი გამოცხადდა 21 თებერვალს და საბუთების მიღება იწარმოებს 21 და 22 თებერვალს საღამოს 18 საათამდე. Შეივსება ის დროებითი ის სამი წევრი, რომელიც დროებითი წევრია საოლქო საარჩევნო კომისიების იმისათვის, რომ კომისია შეივსოს შესაბამისი არჩევნებისთვის. Ეს წევრები კომპლექტებიან პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები უნდა იყვნენ თუ არასამთავრობო ორგანიზაცია რამე არის თუ არა განსაზღვრული ამ ხრი? Ეს დროებითი წევრები არიან პროფესიული ნიშნით შერჩეული წევრები. Ის როგორც მოიხსენებათ საოლქო საარჩევნო კომისიას ყავს ხუთი მუდმივმოქმედი წევრი და კონკრეტული არჩევნებისთვის შემდეგ არჩევნების დასრულების ვადამდე ვადით ემატება სამი პროფესიული ნიშნით შერჩეული წევრი. Აი ამ სამ წევრზე არის გამოცხადებული კონკურსები. Რაც შეეხება პარტიების მიერ დანიშნულ წევრებს, პარტიები კონკურსის გარეშე ნიშნავენ თავიანთ წარმომადგენლებს, ანუ წევრებს საოლქო საარჩევნო კომისიებში და ეს ცალკე პროცესი არის. Ამაზე კონკურსი არ ცხადდება. Ეს თავისუფალი პარტიების გადასაწყვეტია, ვის დანიშნავენ ამა თუ იმ საოლქო საარჩევნო კომისიაში წევრად. Ეს აღნიშნული კონკურსი, როგორც მოგახსენეთ, არის გამოცხადებული მხოლოდ პროფესიული ნიშნის შესარჩევი წევრების დასანიშნად. Დიახ, და რამდენად გამჭვირვალეა ამ დროებითი წევრების დანიშნვის წესებიც და მიმდინარეობა სამ ეტაპზე? Როგორც დაანონსა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, წევრების კონკურსი შესაძლებელ კონკურსზე ჩატარდება. გასაუბრებები, რომელიც live რეჟიმში გადაიცემა CSKO-ს ვებგვერდის საშუალებით და ამ მხრივ ჩვენ მოგვეცემა საშუალება, რომ დავაკვირდეთ შესაძლებელ კონკურსს და გასაუბრებებს. თუმცა აქ აღსანიშნავია ერთი ფაქტი, რომ გადმოიცემა მხოლოდ ის გასაუბრებები, რომლებსაც კანდიდატები დაეთანხმებიან, რომ მათ სურდა ისინი თანახმარიან, რომ მათი გასაუბრებები გადაცემული იყოს live რეჟიმში. შესაბამისად, თუმცა არ გამოთქვამს თანხმობას, მათი გასაუბრებებს ვერ დავაკვირდებით და ეს არის ის პრობლემა, რაზეც ვსაუბრობთ ჩვენ, რომ ერთის მხრივ კარგი იქნება თუ მათი საოლქო საარჩევნო კომისიების პროფესიული ნიშნით დასანიშნი და შესარჩევი წევრებისთვის კვალიფიკაციის საკითხი იქნება გაზრდილი და შესაბამისად თითოეული მათგანის გასაუბრება და კონკურსის პროცესი იქნება სრულიად გამჭვირვალე და არ იქნება დამოკიდებული თქვა კონკურსანტის ნებაზე, რამდენად ის დათანხდება თუ არა, რომ გამჭვირვალე იყოს მასთან გასაუბრების პროცესი. Დიახ, და არჩევნებთან დაკავშირებით, ანუ ამ თემაზე ვთქვით, როდის არის ბოლო ვადა ამ შერჩევის კანდიდატების და არჩევნებიც როდის არის დანიშნული, როდის უნდა დაინიშნოს პროცედურად, თუ შეგვიძლიათ რომ მივაწოდოთ ეს საკანონმდებლო ინფორმაცია მაყურებელს? 29 აპრილს დაინიშნა შესაბამის ოლქებში არჩევნები. შესაბამისად კომისიებმა უნდა შეუდგნენ მუშაობას ორი თვით ადრე, უბრალოდ ერთი თვით ადრე და შესაბამისად მანამდე უნდა მოხდეს დაკომპლექტება კომისიების. რაც შეეხება გასაუბრებებს, ეს ამ გრაფიკს განსაზღვრავს ცენტრალური საარჩევნო კომისია და ამ გრაფიკის მიხედვით უკვე გამოაქვეყნა ცენტრალური საარჩევნო კომისია და გვეცოდინება თუ რა პროცესი, რომ ზუსტად რომელ რიცხვში იქნება ჩანიშნული და შეძლებ თუ არა live რეჟიმში ამ პროცესისთვის თვალისდევნებას. Გარდა ამ შერჩევისა, ამ შორედურ არჩევნებზე თუ იქნება თქვენი ორგანიზაცია დამკვირვებლის სახით წარმოდგენილი და რა ელოდებით წინ არჩევნებისგან განსხვავებით იქნება თუ არა გარკვეული ის შეცდომები ან დარღვევები აღმოფხვრილი უკვე ამ მომდევნო არჩევნებზე? ისეთი აპირებს, რომ დააკვირდეს აღნიშნულ შუალედურ და რიგგარეშე არჩევნებს, თუმცა ზუსტად რა სახით და რა რაოდენობით იქნებით წარმოდგენილი, ეგ რა არის
საბოლოოდ გადაწყვეტილი, მაგრამ ნამდვილად დავაკვირდებით და ძირითადად დავაკვირდებით იმ სიახლეებს, რა სიახლეებიც ბოლოცულებებით იქნა შემოთავაზებული მხედველობაში ტექნოლოგიების გამოყენება და ნახავთ რეალურად კონკრეტულ პროცედურებში როგორ იმუშავებს ეს ტექნოლოგიები, რა დადებითი მხარეები ექნება მას და რა ა თქვათ ნაკლოვანებებს გამოამჟღავნებს დავაკვირდებით ამას აუცილებლად და შემდეგ უკვე შესამამისი ანალიზის გაკეთების შემდეგ საზოგადოებას შევთავაზებ ჩვენს მოსაზრებებს აღნიშნულთან დაკავშირებით. Dek da ai chartis bolos საინტერესო რა მახსენეთ ხრა რო განმარტოთ რა ტექნოლოგიურ ცვლილებებს არის და თუ არის კიდევ რამე სხვა ცვლილებები ემაყურებით თვითონ საინტერესო ყოს დასუნა ელოდეოს ამ ცვლილებებს რაჩვენებზე. Diah, rad cum unda. Da, chlorit, asa chvidmet ubanze, am obțeul de chmas mitzemen, electron tehnologie, da, gamokenebit, rad, tlianat arceul de bis, am obțeul de bis raudenobis, odhmoza tehnet procent smulica, se imol kebi, da, raud kebi, start de bașe, sa vam si arceul de bis. Așa să amestec zâlăm dinșnolovania, măcar să ne vătrom bolotule de bit. Tehnologie bizpartu gama cineva are datul cine buli să aici un proces și ei sarise verificării să aparate bine, să dați registrarea zgadia numărul să arcem noi cutebze, cutebii romeli tarmut genul ikneva, și să avem scanere bit, tam tulele bit, pirvela da am arcem nevși ikneva, agnișnuli aparate bit, mai tam da kau și rebuli, da zalian sa interesuar, turoguri mușavec, na agnișnuli sa kipri tehnicul ritual sa zvizit, aseve, pirvela da am arcem nevși ikneva, kam skule buli sa arcem nevși ugnebi, tu akam de atascuta sa morceovam de კეთდებოდა საარჩევნო უბნები, ახლა იქნება 3000 სამორჩევამდე, ანუ ორჯერ უფრო დიდი საარჩევნო უბნები გვექნება და ძალიან საყურადღებოა ამ ხრივ დავაკვირდეთ თუ როგორ წარიმართება პროცესი, ხომ არ იქნება რაიმე შეფერხებები და რამდენად მოახერხებს საარჩევნო ადმინისტრაცია თავი გაართვას განსხვავებულ ნაკადს საუბნო საარჩევნო კომისიებში. Madlaba, Gheorghe, ჩართვისთვის და ვფიქრობ საინტერესო ინფორმაციის მიწოდებისთვის მოსახლეობისთვის, გისურვებთ წარმატებას და გამშვიდობებით. Mă duc la mă duc la